ან რა მოხდა გლდანის მერვე დაწესებულებაში ომბუდსმენის წარმომადგენლები ირწმუნებიან რომ იქ მათ ნაცემი და ერთმანეთთან ჯაჭვით გადაბმული ნაწამები პატიმრები ნახეს ირკვევა რომ ეს ამბავი 12 ნოემბერს მოხდა თუმცა ამის შესახებ სახალხო დამცველის წარმომადგენლებმა საჯაროდ დღეს განაცხადეს ამის გამო საშუალო ხელოვნების მინისტრის მოადგილისგან საყვედურიც მიიღეს გამოძიება დაწყებულია დაწესებულებაში შესვლისას შემოესმათ ხმაური და ყვირილი, ამიტომ მათ გადაწყვიტეს, რომ მისულიყვნენ იმ ადგილას, სადაც ისმოდა ეს ხმაური. ომბუდსმენის წარმომადგენლები ყვებიან, რომ გლდანის მერვე დაწესებულებაში პატიმრების ცემის ფაქტს გეგმიური შემოწმების დროს შეესწავლნენ. ნათია კაციტაძის თქმით, პატიმრების ყვირილსა და ჩხუბის ხმა, ეგრეთ წოდებული გონივრული მიღებისა და განთავსების განყოფილებიდან შემოესმათ. ადგილზე მისულები კი დაწესებულების დირექტორის მოადგილე და ადმინისტრაციის თანამშრომლებს შეხვდნენ. დანუაშვილის უწყებაში განმარტავენ, რომ ციხის ადმინისტრაცია მოთახში სახალხო დამცველის წარმომადგენლების შეშვებაზე უარი განაცხადა. მოთხოვნის შემდეგ საშკაპეში შესულებს კი ჯაჭვებით დაბმული და ნაცემი ორი პატიმარი დახვდათ. დაზიანებები, როგორც უკვე აღნიშნე, ერთ-ერთ მათგანს ჰქონდა შუბლის არეში ნახეთ კიჭრილობა, მეორე მათგანს ჰქონდა ჩაწითლებული მარჯვენა თვალი, ასევე ჰქონდათ მრავლობითი სისხლნაჟღენთები სხეულზე. რაც შეეხება დაბმას, როგორც უკვე აღნიშნე, მათ ხელები და ფეხები ერთად ჰქონდა ჩეკრული, რაც ასევე არის არასწორი მოპყრობა და არასათანადო მოპყრობა პატიმრების მხრიდან, ვინაიდან შესაძლებელი არის გარკვეულ შემთხვევაში გაუვნებელ ყოფის მიზნით ეს შებოწვი საშუალება გამოყენებული იყოს პატიმრების მხრიდან, მაგრამ არა ამ ფორმით. სახალხო დამცველის წარმომადგენლებმა პატიმრების ცემის ფაქტი 12 ნოემბერს დააფიქსირეს, თუმცა საზოგადოებას მხოლოდ დღესაც ცნობეს. მომხდარის შესახებ დღეს გაიგეს საჯარო ხსვლების სამინისტროშიც. მინისტრის მოადგილის განცხადებით, ფაქტზე გენინსპექცია მოკვლევა უკვე დაიწყო, თუმცა კახაკახიშვილმა სახალხო დამცველს დაგვიანებული რეაგირებისთვის უსაყვედურა. გამოძიების სრულყოფილი ჩატარების მიზნით საჭიროა ძალიან ცხელ კვალზე ჩართვა. 12 რიცხვში მოხდა ეს ფაქტი, რომელზეც საუბრობს დღეს სახალხო დამცველის ოფისი. სამწუხაროდ 12-ვე რიცხვში ჩვენთვის არ გახდა ცნობილი, სამინისტროს ხელმძღვანელებისთვის არ გახდა ცნობილი ამ ფაქტის შემდეგ. გენერალური ინსპექცია ჩაერთო საქმის შესწავლაში და იმ შემთხვევაში, თუ გამოიკვეთება ჩვენი თანამშრომლების მხრიდან უფლებამოსილების გადამატების ფაქტი, გარწმუნებთ, რომ მასალები შემდგომი რეაგირებისთვის გადაეგზავნება საქართველოს მთავარ პროკურატურას. ამასთან გლდანის მერვე დაწესებულებაში პატიმრების ცემის ფაქტზე გამოძიება დაიწყო საქართველოს მთავარმა პროკურატურამაც. უწყების საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსის სატელევიზიო კომენტარზე უარს ამბობს, თუმცა აცხადებს, რომ ომბუდსმენის აპარატიდან შესაბამისი მოთხოვნა პროკურატურამ დღეს მიიღო. პატიმრების შესაძლო ცემისა და არასათანადო მოპყრობის ფაქტზე საუბრობენ კონსტიტუციის 42 მუხლშიც. არასამთავრობო ორგანიზაციაში მშავდებულების უსაფრთხოებიდან გამომდინარე, არც ვინაობას და არც დაწესებულებას არასახელებენ, თუმცა ამბობენ, რომ ინფორმაციას ორი სხვა პატიმრის მიმართ არაადამიანური მოპყრობის ფაქტზე აქვთ. შესაბამისად, დოკუმენტებით ისინი სახალხო დამცველს უახლოეს დღეებში მიმართავენ. თავად კი ინფორმაცია პატიმრებისგან მიიღეს. ჩვენი ადვოკატები შეხვდნენ ამ პატიმარს, პატიმრის განმარტებით გარკვეული არ ადამიანური მოპყრობის ფაქტებს აქვს ადგილი, აქ ფიზიკური და სიტყვიერ შეურაცხყოფა ძირითადად. ცემის ფაქტსაც ამბობს, რომ რამდენიმეჯერ ჰქონდა ადგილი, მისი გამოცემით კონკრეტულად ესე არ ასახელებს თარიღებს და პირებს, თუმცა ამბობს, რომ ჰქონდა რაღაც ადგილი, შემთხვევებსაც ადგილი. იგივე სამარტო საგანში ორი კვირის განმავლობაში ადამიანის ისე გაყვანა, რომ მას არ უმარტავ რატო. რა გახდა ციხის მერვე დაწესებულების გონივრული მიღებისა და განთავსების განყოფილებაში პატიმრების გადაყვანის მიზეზი უცნობია. ცნობილია, რომ მანამდე ადმინისტრაცია პატიმრების საკნიდან უკანონო ნიფთების ამოღების მიზნით გამოძიებას აწარმოებდა. დღეიდან კი გამოძიების კითხვებზე პასუხისგაცემა დაწესებულების ხელმძღვანელებს მოუწევთ.